მოგესალმებით. Გავაგრძელოთ შუშანიკის წამებაზე საუბარი და დავახასიათოთ ახლა მთავარი პერსონაჟი ვარსქენი. ვარსქენ პიტიახში, რა თქმა უნდა, ორი აზრი არ არსებობს ამაში, რომ არის უარყოფითი პიროვნება და ქვეყნის რეგენტი იყო იგი, რომელმაც ძალიან ადვილად გაცვალა თავისი ქვეყნის ინტერესები, სხვა ქვეყნის ინტერესებზე, თავის საკუთარ ამბიციებზე, ვიწრო მერკანტილურ აზროვნებაზე, დაყრდნობით ძალიან დიდი შეცდომა დაუშვა, სახელმწიფოებრივი შეცდომა დაუშვა, რაც ცენტრალიზებულ ხელისუფლებას ასუსტებდა ძალიან, მაგრამ არას დაგიდევდათ, ვარსკენს სულ სხვა მიზნები ჰქონდა. ქართლის ერის მთავარია, იგი განდგომილი ფეოდალია და როგორც იაკობ ხუცესი გვამცნობს, თავიდან იგი იყო ქრისტიანი, ნაშობი დედისა და მამისა ქრისტიანეთა, ანუ მშობლებიც ქრისტიანები ყავდა მას და თვითონაც ქრისტიანულ ოჯახში იყო აღზრდილი, გაზრდილი. მიუხედავად ამ ყველაფრისა, შუშანიკი ყოველთვის ატყობდა მას სარწმუნოების მიმართ მერყეობას, ანუ ღრმა ფესვი არ ჰქონდა მის სულსა და გულში გადგმული მრწამს, ქრისტიანულ მრწამს, და ყოველთვის შიშობდა შუშანიკი, რომ მისი მცირედ მორწმუნეობა ერთხელ არ დამთავრებულიყო ძალიან ცუდი შედეგით და უფალს ყოველთვის თხოვდა მის გამო, რომ მისი გული გაელყო, გაეთპო და სულ სხვა სიფაქიზით, მრწამსით და სიღრმისეული ანალიზით სიღრმისეულად შესულიყო მის ცნობიერებაში ქრისტიანული სარწმუნოება და მისი არსი, ჭეშმარიტი არსი. მაგრამ ამ ყველაფრის მიუხედავად ძალიან სულ სხვა გეგმები ჰქონდა ვარსკენ პიტიახს და აი გამართლდა შუშანიკის ეჭვი, შიში და თვითონვე მიდის პეროს მეფესთან, ეახლება მას, სპარსეთის შაჰი გახლავთ, როგორც უკვე ვთქვით წინა გადაცემებში და ვისაუბრეთ ამის შესახებ, სპარსეთის შაჰი არის სწორედ პეროს მეფე, თვითონვე მიდის, ერთგულება რომ შეჰფიცოს, დაუმტკიცოს მას. რა თქმა უნდა, პეროს მეფე არის აღფრთოვანებული, მისი იდეოლოგიური ბრძოლა ძალიან დიდი იყო, გარდა იმისა, რომ შემოსევები იყო ძალიან ბევრი საქართველოში, იდეოლოგიურ ბრძოლასაც აწარმოებდა და ეს იდეოლოგიური ბრძოლა მდგომარეობდა შემდეგში, გათიშე და იბატონე. მას ყოველთვის ყავდა შიგნით თავისი ხალხი, აგენტები, რომლებიც ქვეყანას შიგნიდან ურევდნენ და სამწუხაროდ ამაში ბევრი ქართველი მონაწილეობდა. და როდესაც შაჰის კარზე თავისი ფეხით მიდის ვარსკენ პიტიახში, ეს რა თქმა უნდა მეფისთვის ძალზე სასიხარულო ფაქტი იყო, მაგრამ ამ დროს იგი ბრთხილობს კიდეც და აღფრთოვანებულია, როდესაც ისმენს, რომ ერთგულებასთან ერთად მან მაზდიანობა უნდა მიიღოს და რომ ამით დაუმტკიცოს პეროს მეფეს თავისი ბრმა ერთგულება და თან ითხოვს თავის მის ქალიშვილს.
ცოლად და რა თქმა უნდა პეროს მეფე ამას დათანხმდება, ძალზე გაუხარდება და ერის მთავარი ვარსკენ პიტიახში უკვე არის ძალმოსილებით აღჭურვილი. ჩვენ ვიცით რომ ვახტანგ მეხუთეს, ანუ ვახტანგ გორგასლის საქართველოა ამ დროს და მეფე ყველაფერს აკეთებს რომ ცენტრალიზებული ხელისუფლება იყოს მყარი, იყოს შეურყეველი, მაგრამ ძალიან დიდი ძალისხმევა სჭირდებოდა მას, იმიტომ რომ ბევრი მოღალატე ჰყავდა გარედან და უფრო მეტი შიგნიდან და აი ერთ-ერთი ასეთი ადამიანი, ასეთი სახე სწორედ ვარსკენის სახით აღმოჩნდა, რომელიც არად დაგიდევდა ცენტრალიზებულ ხელისუფლებას, მას თავის სამთავროში, თავის საპიტიახშოში ცალკე ბატონობა უნდოდა, რომ პატარა ფეოდალივით მეფესავით ეგრძნო თავი, ყოფილიყო ძალმოსილი და სრულიად განყენებული ცალკე მდგომი ყოფილიყო ვახტანგ მეფისგან, ვახტანგ გორგასლის საქართველოსგან. ამიტომ ამ ამბიციების დასაკმაყოფილებლად მას სჭირდებოდა უცხო ქვეყნის მფარველობა და საერთოდ არ დაგიდევდათ იმას, რომ იგი იყო მტერი და ესეოდა საქართველოს, მისთვის არაფერს არ წარმოადგენდა არც ის, რომ მტერთან ერთად ის იყო უცხო ქვეყნის, მუსულმანური ქვეყნის წარმომადგენელი და სარწმუნოებაც არაფრად მიაჩნდა, მაშინვე გამოჩნდა, როდესაც თვითონვე შესთავაზა მაზდიანობის მიღება. მისთვის მიზანი ამართლებდა საშუალებას და სწორედ აი ეს სარწმუნოების შეცვლა, სწორედ ეს მიზანი იყო მისთვის, რომელიც მომგებიანი გამოდგა შემდგომ მოღვაწეობისთვის, თუ შეიძლება ამას მოღვაწეობა დავარქვათ. ახთოვანებული პეროს მეფე ყველაფერზე ყაბულს არის, ყველაფერზე თანხმდება, მაგრამ აქ არის ერთი მაგრამ. საერთოდ მოღალატეებს ხოლმე იყენებდნენ თავიანთი პოლიტიკის გასამტკიცებლად, მაგრამ მოღალატეები ამავე დროს არ უყვარდათ. ძალიან კარგად იცის პეროს მეფემ, ადამიანი სადაც დაიბადა, გაიზარდა, პირველად აიდგა ფეხი, მშობლების ალერსი და სიყვარული შეიგრძნო, სადაც ყავდა თავისი სანათესაო, ახლობლები, ქვეყანა, ხალხი, სამშობლო და მას ადვილად ელევა და ღალატობს ასეთი ადამიანი, რა თქმა უნდა, უცხო ქვეყნისთვის, მით უმეტეს ისეთი ქვეყნისთვის, რომელიც ყოველთვის გვესეოდა ჩვენ და რომელიც ყოველთვის ცდილობდა საქართველო შევიწროებინა და სარწმუნოება მთლიანად წაერთმია ქართველი ერისთვის, ის მთავარი ბურჯი, რომელზეც იდგა ქართველობა. აი აქედან გამომდინარე სიფრთხილეს იჩენდნენ ყოველთვის, არ უყვარდათ მათ მოღალატეები, იყენებდნენ თავიანთი პოლიტიკის გასამტკიცებლად, მაგრამ ამავე დროს ძალიან ფრთხილნი იყვნენ, კიდა თანხდა, მაგრამ აქ ნაწარმოებში ჩნდება ვინმე სპარსი. ეს ვინმე სპარსი, სახელიც არ ვიცით მისი, თითქოს ეპიზოდური გმირია, მაგრამ არა, აი ამ ეპიზოდურ გმირში აქ არის სწორედ უზარმაზარი მიგნება. მიგნებაც არ არის, ეს ძალიან დიდი მაღალმხატვრული დონით წარმოჩენა ნაწარმოებისა იაკობ ცურტაველის მიერ, სადაც ბრწყინვალეთ აქვს გადმოცემული, დახატული თითოეული მოვლენა, არა ცალმხრივად, არამედ მრავალფეროვნად. თითქოს ჩვენც გადავყავართ, მკითხველი გადადის იმ საუკუნეში და მიხვება ფეხთა ფეხ იმ მოვლენებს და მოვლენების შუაგულშიც კი არის და თვითონვე განიცდის იმ ყველაფერს, რაც ხდებოდა იმ დროს, იმ ეპოქაში და სასახლეში, შუშანიკისა და ვარსკენის ცხოვრებაში. და ეს ვინმე სპარსი არის სწორედ მოთვალთვალე
ადამიანი, ანუ გამოგზავნილი სპეციალურად პეროს მეფის მიერ, რომელიც ყოველთვის გვერდით ყავდა, როდესაც შემოდის ვარსკენი უკვე საქართველოში და ქართულში. Gurdit qavda mas ar shordeboda da amave dros tvaltakhedvis aredan ar ushvebda artserti tsutit radgan titoul mis khmedebas amoqmebda akontrolebda chumat akvirdeboda da ratkmaunda am qolapers tavis patrons atqobinebda gadasemda rom zalyan khshiri iqo kholme shemtkhvebebi rodesats მეტი გზა არ ჰქონდა მეფეს ხელისუფალს ერისთავს და სარწმუნოების შეცვლა უწევდა, მაგრამ როდესაც ბრუნდებოდა საქართველოში, კვლავ ქრისტიანობას უბრუნდებოდა, ან თუ არ უბრუნდებოდა, მაინც ქართულ საქმეს აკეთებდა გარეგნულად, ის იყო სარწმუნოება შეცვლილი. Რომ მოედუნებინათ მტრის ყურადღება, მაგრამ ქართულ საქმეს აკეთებდა. Და აი აქედან გამომდინარე, რომ არ ყოფილიყო ეს თავისი პოლიტიკური მიზნებისთვის, ნუ პოლიტიკური მიზნები ჰქონდა, მაგრამ ისე არ მომხდარიყო, რომ ჩამოსულიყო შემდეგ და კვლავ გაქრისტიანებულიყო, არც ეს არ იყო რთული. Tu გადაჭირდებოდა ვარსკენისთვის, რომ ისევ ქრისტიანი გამხდარიყო, აი აქედან გამომდინარე, მასზე უკვე არის დაკვირვება და მასზე არის უკვე თვალთვალი ვინმე სპარსის სახით, რომელიც ნაწარმოებებში არ ჩანს, ესე ზედმიწევნით დაწვრილებით არ არის მასზე ცნობები, მაგრამ ჩვენ უკვე ვხვდებით, რომ იგი პეროს მეფის უერთგულესი ადამიანი, მისი მარჯვენა ხელი და ნდობით აღჭურვილი პირი უნდა ყოფილიყო. Და ვარსკენი უკვე ძალმოსილებით არის აღჭურვილი, მას აღარაფრი შიში არ აქვს, იგი ღიად უპირისპირდება ცენტრალურ ხელისუფლებას, ვახტანგ გორგასალის პოლიტიკას და შემოდის თავის ქვეყანაში. Მაგრამ აქ არის ერთი დეტალი, რომელსაც აუცილებლად უნდა მივაქციოთ ყურადღება. Რა არის ეს მნიშვნელოვანი დეტალი? Იგი ქართლის ჰერეთის საზღვარს როდესაც უახლოვდება, სურს რომ ისევ როგორც ერთგული ქვეყნის ერთგული ისე შევიდეს სახელმწიფოში, უпростоრა თავის საერისთავოში და მას ისევ ისე შეხვდნენ საეკლესიო პირები საზღვართან, აზნაურნი, უაზნონი, თავისი შვილები და პატივით მიაცილონ სასახლემდე. ამიტომ სადიასპანო ცხენით გაგზავნის მაცნეს ელჩს, რომ ის უკვე მოუახლოვდა საქართველოს ჰერეთის საზღვარს და მას პატივითა და დიდებით შეეგებონ, თითქოს არც არაფერი შეცვლილა. Da, აი აქედან უკვე იწყება სულ სხვა ეპიზოდი, მნიშვნელოვანი ეპიზოდი. Არხეინათ არის ძალიან, თითქოს არაფერზე არ ნახულობს, მაგრამ მას სუსტი, ერთი შეხედვით, სუსტი ქალი მეუღლე უპირისპირდება და უპირისპირდება რადიკალურ ზომებს იღებს ძალიან მკაცრად, შეუპოვრად, არც ერთი წუთით არ უთმობს, მოჰკიდებს თავის ოთხივე შვილს ხელს და სასახლიდან მიდის. Ეს არის ძალიან დიდი შეურაცხყოფა ვარსკენისთვის, იმიტომ რომ მეხუთე საუკუნის საქართველოში, ამაზეც ვისაუბრე უკვე გადაცემებში, ქალი სრულიად უუფლებო იყო. მას არ შეეძლო თავდაუხურავი გარეთ გამოსვლა, არ შეეძლო მაგიდასთან სატრაპეზოდ, ანუ სასადილოდ სავახშმოდ, მეუღლესთან ერთად დაჯდომა ცალკე უნდა ესადილა ან ევახშმა,
და მითუმეტეს სასახლიდან წასვლა მეუღლის დაუკითხავად, ეს იყო ძალიან დიდი შეურაცხყოფა ვარსქენისთვის. Და ამას ედავება კიდეც, როდესაც ხდება საეკლესიო პირებს ღიმილით, ანუ დიპლომატიურ ხრიქს მიმართავს, რომ და ეუბნება, რომ ნუ გძაქთ, ესე იგი, ნუ შეგძულდებით, მე ისე ის ადამიანი ვარ, ის ვარსქენი ვარ, ანუ მიანიშნებს იმას, რომ ეს პოლიტიკური ნაბიჯით იყო გამოწვეული, ანუ საჭიროება მოითხოვდა, ჩვენ ვიცით, რომ თავის დროზე მისმა მამამ არშუშამაც დათმო სარწმუნოება, მაგრამ არშუშასა და ვარსქენს შორის ძალიან დიდი განსხვავება იყო. არშუშა იყო უდიდესი პატრიოტი, ქვეყნისთვის ბრძოლი, უამრავი კარგი კეთილი საქმის გამკეთებელი, უამრავი ტაძრის, ეკლესია მონასტრის აღმშენებელი, წესების დამდგენი, ქრისტიანობის დამცველი, ვარდან მამიკონიანთან ერთად, შუშანიკის მამასთან ერთად, რომელთაც აიძულეს სპარსეთის ტახტზე, სპარსეთის კარზე ძალით მიეღოთ მაზდიანობა, მაგრამ ისინი სამშობლოში დაბრუნებულები, არშუშა სამშობლოში დაბრუნებული კვლავ უბრუნდება ქრისტიანობას და შემდგომ ხდება ბრძოლები და ამ ბრძოლებში ვიცით ჩვენ, რომ ეწირებიან სამშობლო სიყვარულს ვარდან მამიკონიანს ის ავარაიას ბრძოლაში და ასევე იღუპება არშუშა პიტიახშიც აი ამ სპარსელებთან ბრძოლაში, ანუ აჯანყების დროს. Და ძალიან დიდი განსხვავება ამაში და ჩვენ უკვე ამაზე ვისაუბრეთ, რომ ვარსქენი აბსოლუტურად განსხვავდებოდა ყველაფრით მამისგან და მას სულ სხვა ჩანაფიქრი ჰქონდა და ამიტომ დიპლომატიურ ხრიქს მიმართავს, რომ კეთილად განწყობილი საეკლესიო პირები მის მიმართ არ შეიცვალნონ, რადგან შეცვლილი არიან, როდესაც იგებენ სწორედაც, რომ ასეთ ნაბიჯის გადადგმას ვარსქენის მხრიდან, ისინი ძალზე განიცდიან, ძალზე ნერვიულობენ, მას კი არ უყენებენ ბრალდებებს, ანუ საკუთარ თავს იდანაშაულებენ, რომ მასში ის მარცვალი კარგად ვერ გააღვივეს, ქრისტიანობის ჩათესილი მარცვალი კარგად ვერ გააღვივეს და შესაბამისად ვერ ჩანერგეს, ვერ მოუფრთხილდნენ, ვერ აღმოაცენეს და თვითონვე იდანაშაულებენ თავს ამაში სამუელ ეპისკოპოსი და იოანე, რა თქმა უნდა, აქ იმყოფება იაკობიც. და აი ამ მოკითხვის შემდეგ, როდესაც ისინი ბრალდებას წაუყენებენ, რომ თუ რატომ გააკეთა ასეთი რამ, გადმოდის ის აქეთ ბრალდებაზე, შუშანიკის მხრივ აქვს მას ბრალდებები, შუშანიკთან მიმართებაში უფრო სწორად აქვს მას ბრალდებები და ეუბნება, რომ მან ჩემი ხატი დაამხუდა სარგებელსა, ჩემსა ნაცარი გარდაასხა. ანუ შეურაცხყო იგი და დატოვა სასახლე და წავიდა ვარსქენის დაუკითხავად. Და ეს იყო დიდი ბრალდება, ვთქვით, რომ უფლებო იყო ქალი, მაგრამ შუშანიკი ამას არად დაგიდევთ. შუშანიკი არის მებრძოლი, უშიშარი ადამიანი, რომელმაც ძალიან დიდი ტრანსფორმირება გაიარა დედოფლობიდან წამებულ ცხოვრებამდე, ანუ წამებულის მანტია მოისხა მან უბრალოდ არა. ამ გზაზე ძალიან ბევრი ტკივილი და ეკლიანი გზა გაიარა, ტკივილიანი და ეკლიანი გზით იარა, სანამ ამ წამებულის მანტიას მოისხამდა იგი და არც ერთი წუთით არ აპირებდა თავისი პოზიციების დათმობას. და ვარსქენი, უნდა აღნიშნოთ ისიც, რომ კიდევ ერთ დარღვევას მიმართავს, დარღვევას, დარღვევის წესს
ეს არის ვახშმობის სცენა და აი ამ ვახშმობის სცენა არის ძალზე მნიშვნელოვანი, რომ მან დაარღვია ის წესი, რაც ქალსა და მამაკაცს შორის ქმნიდა distanțias, romisii ერთად არ უნდა მსხდარიყვნენ და ჯოჯიქს და მის ცოლს ან თავის მასა და რძალს მოაყვანინებს და რა თქმა უნდა საეკლესიო პირებიც ეს თხოვენ, ეხვეწებიან, რომ ძალზე რთულია ეს ხელაღებით წასვლა სასახლიდან, ჯობია რაღაცა პოზიცია ცოტა შეარბილოს და დათმობს, რადგან იგი მხეცია, ძალიან კარგად მაღალმხატვრულ დონეზე აქვს დახატული იაკობ ცურტაველს, იაკობ ხუცეს სახე ვარსქენისა, რომ იგი არის მხეცი, მგელი და დაუნდობელი და არ აპატიებს არც ერთ შემთხვევაში და აი ამ ახშმობის სცენა ვიცით, თუ როგორ დღეში ჩააგდებს საკუთარ მეუღლეს, თრევით ათრევს იატაკზე, დაუბუშაო მას თვალნი და ასტამით სცემს, ანუ რკინის ჯოხით, ბუხრის საჩხრეკი, ცეცხლის ნაღორდლის საჩხრეკი ჯოხით და რკინის ჯოხით. ჯოჯი მიეშველება მას, არც ჯოჯიკს არ დაინდობს და აი ამ კვდარს დაამსგავსებს, ხელფეხით სცემს მას, ფეხებით დგება, მუშტებს უშენს სახეში, სუ ჩაულეწავს კბილებს, სახეს დაუმახინჯებს, სისხლში ცურავს, უგონოთ მყოფი, თითქმის მკვდარი გაიტანეს იგი და ბრძანებს ამასაც არ ჯერდება, რომ დილექში ჩააგდონ, მცველს დაუყენებს და მკაცრ ბრძანებას გასცემს, რომ მას არავინ მიეკაროს, რადგან ყველა სასტიკად დაიშჯება. ეს უფრო ამწვავებს ვარსქენის მიმართ ძალიან დიდ სიძულვილს გრძნობს უკვე სასახლის კარიც და არა მარტო სასახლის კარი, არამედ თვითონ ხალხი, რომელთა ძალზე ეშინიათ ვარსქენისა, მაგრამ მიუხედავად ამისა უსიტყვო ამბოხი ხდება და როდესაც დიდ შეურაცხყოფას მიაყენებს კვლავ აღვსების ორშაბათს, ასე ვთქვათ, აღდგომის მეორე დღეს, როდესაც გამოჰყავს ტაძრიდან თრევით, ეკალბარძზე, ძეძვზე, ფეხში შველი და თავში შველი და ვერავინ უახლოვდება მას, რომ ვერ მინიკადრა თავს ამისა დაბურვადო, ეს დიდ შეურაცხყოფად ითვლებოდა, როგორც უკვე აღნიშნე, მაგრამ ხალხი მიუხედავად დიდი შიშისა, რომ მათრახის ურტყავდა ცხენზე ამხედრებული მათ, რომ არ მიახლოვებოდნენ შუშანიკს, მაინც მიხვება და თავის დედოფალს ცრემლით აცილებს ციხის კარამდე და აი ეს წინააღმდეგობა უფრო და უფრო იზრდება, ეს ჩუმი პროტესტი და სიძულვილი უფრო და უფრო იზრდება. აქ არსად არის მოხსენებული ვახტანგ გორგასალი, მაგრამ ნაწარმოებში თვალსაჩინოა მისი არსებობა ყველგან. ესეც აშფოთებს, ესეც აშინებს თავისებურად ვარსქენს, მიუხედავად იმისა, რომ მას უკვე ძალაუფლება აქვს და ზურგი აქვს გამაგრებული პეროს მეფის მხრიდან, მაგრამ მიუხედავად ამისა მან იცის, რომ ეს ყველაფერი ასე არ დასრულდება და მართლაც ასე ხდება. 482 წელს ნაწარმოებში ეს რა თქმა უნდა არ არის მოხსენებული, ეს რომ მომხდარიყო აუცილებლად იაკობ ხუცესი პირველ რიგში ამას დაწერდა და გვამცნობდა, 482 წელს მოაკვლევინა და მოღალატე ვარსქენ პიტიახში, ეს
ფაქტობრივად ბრძოლას ნიშნავდა, გამოწვევას ნიშნავდა ღიად სპარსეთის კართან, რადგან სპარსეთი ვერ მოითმენდა თავისი რეგენტის, თავისი ადამიანის ასე ღიად მოკვდინებას და მის დასჯას. აქ უნდა გავითვალისწინოთ ერთი მომენტიც. Მიუხედავად იმისა, რომ ვარსკენი არის ძალზე უარყოფითი გმირი, მას აქვს რაღაცა არ არსებობს ბოროტება, სადაც რაღაცა მაინც არ იყოს, რომ არ გაკრთეს სიკეთის, არ ვიცი რა დავარქვათ ამას, რაღაცა აჩრდილივით, რაღაცა მარცვალი. Სიკეთე იყო ეს თუ მაინც რაღაცა ადამიანური ოდითგან შემორჩენილი და რა არის ახლა ეს? Კი, ძალიან უარყოფითი პიროვნება, მაგრამ როდესაც ციხეში ჩასვამს შუშანიკს და გასცემს მკაცრ ბრძანებას, რომ ყველა დაისჯება, ვინც კი მასთან შესვლას დააპირებს, იაკობ ხუცესი მაინც შედის ჩუმად, მცველს ეუბნება, რომ შეუშვას, მცველს რა თქმა უნდა ეშინია და მერე დაანამუსებს, რომ მისი არა მისი განზრდილი ხარაო, მისი გაზრდილი ხარ და თუმცა მოკლან, რომც მოკლან, ამაზე ხმას არც უნდა იღებდეო და მართლაც შერცხვება მცველს და შეუშვებს და ნახეთ რა ხდება აქ. ცოტა თითქოს გაუთვალისწინებელი ფაქტია და რაღაც თანმიმდევრობა ირღვევა. ცოტა ხანში ვარსკენის მსახური შედის ახალგაზრდა, მსახური შედის და პირდაპირ კითხულობს მცველთან: იაკობი მან დაარსა? Ანუ ეჭვი არც ეპარება, რომ მიუხედავად ამ კაცრი ბრძანებისა, რომ ყველა სასტიკად დასჯიდა, ვინც არ უნდა ყოფილიყო იგი, საეკლესიო პირიც რომ ყოფილიყო და ჩვენ ვიცით, რომ დიაკვანს რა დღეში აგდებს, როდესაც გამხნევება უნდა მისი შუშანიკის და გამოდის, გამოჰყავს თრევით შუშანიკი, რომ ტკიცეც დგა უნდა ეთქვა მას და ერთი სიტყვა ტკი, ვერც დაასრულა სიტყვა ტკია, ეს თქვა, რომ კვერთხი მოუქნია მას, ზურგში ჩაარტყა გამეტებით და არ დაინდობდა არავის, მათ შორის არც იაკობსაც და არც არავის, უკვე გამხეცებულია, რომ თავის პირობას ვერ ასრულებს იგი, მაგრამ აი აქ ჩვეულებრივად ესაუბრება იაკობსთან, თან დარწმუნებული იყო, რომ მიუხედავად თავისი ბრძანებისა, ის თავისუფლად მაინც შევიდოდა შუშანიკთან და არ დატოვებდა, არ მიატოვებდა მარტოს და აქ ფსიქოლოგიურ ზეწოლას ახდენს, რომ სამკაულებს მოითხოვს, ყველა სამკაულს მიითვლის და იაკობს აგონებს, რომ იცის, რომ იაკობი ძალზე დაახლოებული პირია შუშანიკისა და ეტყვის მას, გადასცემს, რომ მოიძებნება ადამიანი, ვინც ამ სამკაულით ხელებს დაიმშვენებს და თავსაც შეიმკობს, ხომ? და ესეც ერთგვარი თითქოს მინიშნებაა, რომ თავისებურად, როგორც თვითონ ეს მის სიყვარული, შუშანიკი უყვარს. მაგრამ აქ სულ სხვა რამე აწუხებს მას. შუშანიკი უნდა მოდრიკოს, შუშანიკი უნდა დააჩოქოს და გააკეთებინოს ის, რომ მასაც და შვილებსაც მასდიანობა მიაღებინოს, რადგან ეს ყველაფერი მან თვითონ მოინდომა და პირობა ასეთი დადო პეროს მეფის წინაშე. ვარსკენი შუშანიკის ქალურთაო მოყვარეობას ეხება, მის პროვოცირებას ახდენს, რომ მასზე როგორღაც იმოქმედოს ისეთნაირად, რომ ფსიქოლოგიური ზეწოლა მოახდინოს, რომ თავმოყარეობა ქალბრი შეილახოს, ის პირველ რიგში დედოფალია, რომ მისი სამკაული ახლა სხვისი კუთვნილება უნდა გახდეს, მაგრამ აქაც შეუვალია შუშანიკი, აქაც ძალზე ამაღლებულია მას ეს ფსიქოლოგიური
Zecola, araprat armia, cine ძალიან კარგად არის მიმხვდარი ვარსკენის ჩანაფიქრს და მის მახეში არ ებმება პირიქით სიხარულით აძლევს ყველა სამკაულს იაკობ ხუცეს და იაკობ ხუცესთან ძალიან ესეთი მდაბალი საქციელია, როდესაც სათითაოდ მიითვლის თითოეულ სამკაულს. Აქ მინდა თქვა გავამახვილო ყურადღება, რომ ყველა ძალზე უარყოფითი გმირია, მაგრამ მასაც რაღაცა პატარა თუ შეიძლება ამას დავარქვათ ადამიანური თუ შერჩენილი აქვს კიდევ, ეს არის ის, რომ აი იმ დიდ სიყვარულს, თანადგომას, პატივისცემას არ შეურაცხყოფს და არანაირად პასუხს არ სთხოვს იაკობ ხუცეს იქ შესვლის გამო. ის კი არა დარწმუნებულია მიუხედავად თავისი მკაცრი ბრძანებისა, რომ იაკობი იქ დახვდებოდა მას და პირდაპირ აგზავნის, როგორც უკვე ვთქვი, მასთან ახალგაზრდა მსახურს და იბარებს და არანაირ მკაცრ შეგონებებს არ ვისმენთ, თუ რატომ შევიდა, როგორ გაბედა, რომ ის უნდა დაისაჯოს და ასე შემდეგ. ჩვეულებრივად ხვდება მას და ესაუბრება შუშანიკზე. Ar შეიძლება რომ ამას ჩვენ გვერდი ავუაროთ. Აი სწორედ ამაშია ძალიან დიდი იაკობ ცურტაველი, იაკობ ხუცესი, რომ ცალმხრივად ამაზეც ვთქვი უკვე კი არა აშუქებს პერსონაჟთა სახეებს, არამედ აკეთებს ისეთნაირად, რომ წარმოაჩინოს თითოეული გმირის დადებითი მხარეც, უარყოფითი მხარეც, რაღაცა პატარა გადაცდომა, ფსიქოლოგიურ შტრიხებს ზედმიწევნით კარგად, ნატურალისტურად გვიხატავს და ჩვენს თითოული გმირის და პერსონაჟის თითქოს მაყურებელი ვართ, იმ ეპოქაში გადავდივართ და ჩვენც მათი ცხოვრებით ვცხოვრობთ მკითხველები. Და არ შეიძლება ამავე დროს არ აღვნიშნოთ კიდევ ერთი ფაქტი. Მას უყვარს შუშანიკი, სიყვარული მათ შორის არის და როდესაც ბრუნდება საქართველოში, ანუ საზღვართან, ის ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ პირველ რიგში მიუხედავად იმისა, რომ შაჰის კარზე თვითონ ჩავიდა, თვითონ გააკეთა აბსოლუტურად ყველაფერი, თვითონ მოიწადინა, რომ უცხო ქვეყნის და მით უმეტეს მტრის მფარველობის ქვეშ ყოფილიყო, როგორც განდგომილი ფეოდალი და ამით დაპირისპირებოდა ცენტრალიზებულ ხელისუფლებას, ვახტანგ გორგასალისას, მას აქვს მაინც სიყვარული შუშანიკისადმი და თავისებურად იგი შიშობს, რომ როგორი რეაქცია ექნება. იცის მან შუშანიკის ხასიათი, რომ ის არის ძალიან დიდი მორწმუნე და ამიტომ სამი დღის განმავლობაში იგი დგას, არ შედის საზღვარზე, ელოდება ისევ ზეიმი დახვედრას, როგორც ხდებოდნენ ხოლმე, და სადია სპანოცხენით გზავნის თავის შიკრიკს, რომ ამცნონ მისი შემოსვლა ჰერეთის საზღვართან, რომ ისევ ისე დიდებულად დახვდნენ, რომ ამით თითქოს აგრძნობინებს შუშანიკს, რომ ეს ყველაფერი გამოწვეული იყო მისი დიპლომატიური ნაბიჯით, პოლიტიკური ნაბიჯით და არა მისი პირადი ამბიციებით. და ერთ დეტალსაც შევეხოთ, აქაც თავისებური, მიუხედავად იმისა, რომ საშინელ დღეში აგდებს, ძალიან ლამაზი ქალია მაინც შუშანიკი და როდესაც ემუქრება, რომ მას ჩორტში გაგზავნის, ანუ დარუბანში გაგზავნის, ის ეუბნება, რომ უბედურო, უბადრუკო იქნება, იქ უფრო უკეთეს მდგომარეობაში აღმოჩნდე, ვიდრე შენთან ვარო, და ეს მართლაც ჩააფიქრებს ვარსკენს, რომ
vinme mtavartagansa are etsolos, anu miuhedavat am sashineli tanjvisa, da rats damartavarskenma ulamazesi kalia is da shishops rom vinme mtavarma ar muitsonos da misi meuhle ar gakhdes. Radkma unda e siquaruli aris upro mesakutruli siquaruli, magram ragatsa es gordznoba ese mali ar kreba, mis mimart maints konda es gordznoba sherchenili, tumtsa es aramartlebs varskens aranairat, is iqo kveqnis moghalate, romelmats kveqnis interesebi shestsira tavis merkantilur sakutar ambitsiebs, gatsira sakutari tsolshvili, sakutari tavi sasakhle ana cartulis erism taurobat da mas soret is gana ceni gamut anes raze gutnoda otxas otxmutz da amazet visa obredak idevert xogavi meurat igi da ashtjevina rogorc mughalat ekveqnisa da muakulevina Vahtang Gorgasalma ai dresamit davamtaurot. Didi matloba uradghebisatvis, kargat brzandebodet.